დროს განსხვავებით, ხდომათა დარბაში მხოლოდ სიტყვერ პაექრობას არ დასჯერდნენ. პარლამენტარები დავით ლორთქიფანიძე და ლევან ბეჟაშვილი ერთმანეთს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ინციდენტი გოგა ხაჩიძის გამოსვლისას ლორთქიფანიძის რეპლიკებს მოყვა. საბოლოოდ დეპუტატებს ხდომა მანდატურებმა დაატოვებინეს, თუმცა დაპირისპირებას ხდომათა დარბაზის მიღმაც გაგრძელდა. მოგვიანებით კი უკვე დღის ბოლოს დავა უკვე დავით ლორთქიფანიძესა და გოგა ხაჩიძეს შორის გაგრძელდა. Увиди хорошо, хорошо.